მე გუბრებო რომ ნანა ჯორჯაძის 1996 წელს გადაღებული ქართული ფილმი შეყვარებული კულინარის 1001 რეცეპტი პირველი ქართული ნამუშევარი გახდა ქართული კინოს ისტორიაში რომელიც ოსკარის ნომინანტი გახდა უცხოენოვანი ფილმის ნომინაციაში ფილმში მთავარ როლს საქართველოს ვარსკვლავებთან ქართულ ვარსკვლავებთან ერთად ფრანგული კინოს ლეგენდა პიერ რიშარი ასრულებს ეს როლი მის ბიოგრაფიაშიც განსაკუთრებულია რადგანაც კარიერაში პირველად იმ როლის შემდეგ მან ნამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის მიიღო ჯილდო იმეიფორიას რაც 90-იანების თბილისში ახალი მხატვრული ფილმის გადაღება სახდა თან და ფილმზე მუშაობის უცნობ ამბებს ბუნებრივია გაგვაცნობთ ჩვენი ჟურნალისტი ზაკ მირიანაშვილი კინო თავის კინო რუბრიკაში და ნახოთ ახლა სიუჟეტი პირველ რიგში ამბეკი ჩაიცვარ და გავედი მოვიტანოთ ბაწონი წერალთა სახლი ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია იყო 1001 რეცეპტის გადაღების დროს და მეორე კიდე მაშინდელი პიონერთა სასახლე და ახლა ახალგაზრდობის სასახლე საოცარი ოთახებია და ინტერიერები რასაც ვეძებდი და საბედნიეროდ მაშინ მიუხედავად იმისა რომ ეს აი ესეთი რთული 90-იანი წლები იყო მაინც ინტერიერები შენარჩუნებული იყო აი საოცარი ინტერიერი აი აქ შესასვლელში იდგა აქ დიდი შუშაში ლომი და ვეფხვის თავები და აი ნახეთ როგორი ჭერია აქ ვაფრენდი ინდაურს აქ აი ამ კიბეზე არბოდნენ პერიშარი და ნინო კირთაძე აი აქ და არბოდნენ ზემოთ მერე კიდევს დიდი სცენა იყო ზევიდან გადაღებული როგორ ნინო კირთაძე ვარდება და აი აქ გდია აი ერთ-ერთი ამ ჩემი კანში ჩასვლის დროს ნუ რაღაც ვახშამი გვაქვს და პიერიშარიზის უფრასთან ჩემს პირდაპირ და ვხედავ ნიცით სრულიად უჩვეულო ზის რაღაც მოწყენილი რაღაც ისე მეუბნები რომ ბატონო პიერ მეთქი თქვენ არ გინდათ რომ ამპლუა შეიცვალოთ ბატონაც არა არავინ არ ითავაზობს შემომთავაზე და ვითამაშე წამოვედით კანიდან ჩამოვედით და მავიწყდა საერთოდ იმიტომ რომ ნუ ვიფიქრე ეს სუფრის ჩვეულებრივი ესეთი უაზრო ლაპარაკია ბლა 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 ხო და უცებ რაღაც ერთ მირაში ფაქსი მომდის სად არის სცენარი აი ირაკლი ამერიკაშია კვირიკაძე დაწერა სცენარი გავგზავნეთ პიერს პიერმა თქვა ვთამაშობ და აი ახლა თან ვაშინებ და ვეუბნები იცი რა მეთქი აი ესეთი სიტუაცია არაფერი არ არის რაღა ძალიან გაჭირება მე აფრიკის უდაბნოებში ვიღებდიო რა საქართველოს იმ მაშინებო ასეთი მართლა საქართველოს მოყვარული და ასეთი რეკლამა რაც მაგან გააუკეთა საქართველოს იცი რა საქართველოსში ვისწავლე რა არის ცხოვრებაო რა Chaque fois je suis dans un joli paysage où il y a une église. ესე იგი, ყველაფერი მახსოვს, როგორ ცეკვავდით, როგორ მღეროდით, როგორ სვავდით, როგორ ჭადრაკს ვთამაშობდით, მთელით, აი როდის ვმუშაობდით, არ მახსოვს. ეს ბედნიერება იყო, ესე იგი, მუშაობა ტვირთი კი არისო, სიმძიმე კი არისო. აი სულ რაღაც სიცილით, იუმორით, გართობით. ნინო კირთაძე როგორ ვიპოვე, ესე იგი, ავტობუსით მოვდივარ სტუდიიდან, ღამე და რაღაც აი ორ დღეში გადაღება მან. ანჯერასთან ზივა ეს მოწყ. უცებ აი რაღაცამ ჩამიქროლა ფუჩაში, ფანჯარასთან. შემოვატრიალე შეშინებული გოგონა ესეთი ღამე, ყველა შეშინდა მაშინ ღამეს სიარული. შა მეთხარი უკაც რავად, არც ხედავ. შეიძლება კინოში გადავიდგიოთ. მე ძით მე მსახიობი არა ვარ, მე ჟურნალისტი. არა აღნიშნულობა, ხვალ მობძანდებით კინოსტუდიაში. კი, კარგით, მოვალ. C'est moi qui t'aime.
პიერი შარი იყო ჩემ ბავშვობის რაღაცნაირი, ნუ ყოველას გვინახავს მისი ფილმები და ფიქრობდი რომ როგორ მოხდა ღრანაერად უნდა უთხრა ამ კაცს რომ სინამდვილეში მე მსახიობი კი არა ვარ, სინამდვილეში ვარ ჟურნალისტი და დავდივარ ჩეჩნეთში და უნდა უთხრა თუ არ უნდა უთხრა, მე გადაწყვიტე რომ ჯობია გავჩუნდე და თავში გამოჩდება ყველაფერი და არ დამავიწყდება პირველი გადაღების დღეს იყო, როდესაც პირველად ხვდებიან პიერი შარის პერსონაჟი და ჩემი პერსონაჟი ცესილი აბაშიძის შემთხვევით მატარებელში. და სინამდვილეშიც ეს იყო ფაქტიურად ჩვენი პირველი შეხვედრა. ეხლა აღარ მახსოვს, ვის მოუვიდა თავში ზივად ამ ერთ ოთახში შეჭუქნულემი. ეს პატარა რკინის ღუმელი გვაქვს შეში თანთებული და იქ ვთბებით გარშემო სწივა საშინელებანი. კაცო რა არიცი მე, მე მგონი ხვალ დედლაინია ოსკარების და მოდი რა გავუშვი კარტი რა ოსკარები არა ის მე ვთხარი რა ფილმი დაგვამთავრებ და ვერ დაგვიმთავრებია. მოდი გავაგზავნოთ რა რა უჭირს. აი გავაგზავნოთ აი ეს ფაქსებს ვავსებდით და უშვებდით 12-ზე. თუ პირველზე იყო დედლაინი იქ თავდებოდა მიღება. და აი ესე ღამის 12-ზე კიდე უშვებთ აი ამ ფურცლებს და რაღაცა და რომ გაუშვით, ნუ წავიდა და წავიდა, კარგი, წავიდა, წავიდა და დავივიწყეთ ყველა. გადის დრო, თვეები გადის, ორი თვე თუ რაღაც გადის. ძინავს, დილი ძარია, ჟურნალისტები კამერით რაღაცა გილოცავთ, რას მილოცავთ. როგორ ოსკარზე ხარ ნომინირებული? ეს იგი მართლა შოკში ჩავარდი. Nominees for best foreign language film are From Georgia, A Chef in Love, Nana Georgetsi, director. კაპიკი ფული არ გქონდა. მავდა ერთი მანქანა. ხო და აი ორ ბილეთში გავცვალე. არა. აი ესეთი მანქანა მყავდა ძალიან საყვარელი, რომელიც ორ ამერიკის ბილეთში გავცვალე.